მოდით მოვამზადოთ ოლადები, იგივე პანქეიქები. ვთვიფავთ ორ ცალ კვერცხს, ვამატებთ მარილს, ერთი ჩაის კოვზი, ასევე ვამატებთ სამ ან ოთხ სუფრის კოვზს შაქარს, გააჩნია ვის როგორი სიტკბოთი მოგწონთ. ამ ყველაფერს ერთმანეთში ავთქვიფავთ. საჭიროა აღნიშნული მასის კარგად მორევა, რომ შაქარი სრულიად ჩადნეს და ამის შემდგომ დავამატებთ არაშანს დაახლოებით 400-500 გრამი. ესეც კარგად უნდა ავთქვიფოთ ერთმანეთში და უკვე კარგად გახსნილ ნაზავს დავუმატებთ ერთ ჩაის კოვზს სოდას, ვამატებთ ასევე ვანილს და გემოვნებით დაახლოებით ერთი სუფრის კოვზი ზეთი. ეს ყველაფერი აიზილება ფქვილის დამატებით და ცოტა ხნით გადავდგავთ ძომს. ამასობაში მოვხალავთ მიწის ტხილს, გამოვაცხობთ ოლადს, შევკმაზავთ შოკოლადით და მიწის ტხილით.